გადაცემის გენერალური სპონსორია ფიჭური კავშირგაბმულობის კომპანია მაგთი GSM. დაბადების თარიღი 1910 წლის 10 თებერვალი. დაბადების ადგილი ქუთაისი. მშობლები: მამა სამსონ ძოწენიძე, დედა ივლიტა ახალაძე. განათლება: ქუთაისის რეალური სასწავლებელი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საბუნებისმეტყველო ფაკულტეტი. ოჯახური მდგომარეობა: მეუღლე დარეჯან მინდელი, ბიოლოგი. შვილები: ლალი, ფილოლოგი, ციალა, ბიოლოგი, ზურავი, ქიმიკოსი. სამეცნიერო წოდებები და თანამდებობები: გეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი. საქართველოსა და საბჭოთა კავშირის მეცნიერებათა აკადემიების ნამდვილი წევრი. საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოს მდივანი, ვიცე-პრეზიდენტი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გეოგრაფია-გეოლოგიის კათედრის გამგე. რექტორი, საქართველოს უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმის თავმჯდომარე. სახელმწიფო ჯილდოები: სტალინური, ლენინური და სახელმწიფო პრემიების ლაურეატი. შრომის წითელი დროშის ორდენი, ორი ლენინის ორდენი და სხვა. ძირითადი შრომები: მიოცენამდელი ეფუზიური ვულკანიზმი საქართველოში, ვულკანიზმის გავლენა ნალექთა წარმოშობაზე, ვულკანიზმის როლი ქანებისა და მადნების წარმოშობაში და სხვა. გარდაცვალების თარიღი: თბილისი, 1966 წლის 5 მაისი. დაკრძალულია საბურთალოს საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში. გიორგი ძოწენიძე სკოლაში ჩინებულად სწავლობდა. ნებისმიერ საგანს ეს კეთილგანწყობილი, გამრჩე და დამჯერი ყმაწვილი ერთნაირად კარგად ფლობდა. მაგრამ ქიმია მაინც ყველაფერს ერჩივნა. როგორც ჩანს, ამ გატაცებაში გაცხადდა ის, რომ გიორგი ძოწენიძე მოწოდებით ბუნებისმეტყველი იყო და იმ ადამიანთა რიცხვს განეკუთვნებოდა, ვისთვისაც ბუნების საიდუმლოთა ამოხსნა, სამყაროსეული კანონზომიერებების ამოცნობა ყველაზე დიდ ნებად გადაქცეულიყო. სწორედ ამ ყაიდის ადამიანებს უნდა ვუმადლოდეთ კაცობრიობის თვალსაწიერის გაფართოვებას, ზოგადად ცნობიერებისა და კულტურის დღევანდელ მდგომარეობას, რადგან ვერც ჰუმანიტარული და ვერც ფილოსოფიური აზრი ამ საბაზისო ცოდნის გარეშე წინ ვერ წავიდოდა, ხოლო საკუთარ თავში გამვითარების სტიმულს ვერ მოიძიებდა. დიახ, გიორგი ძოწენიძე ამ ქვეყნად იმიტომ გაჩნდა, რომ საყვარელი მეცნიერების წინსვლაში მიეღო მონაწილეობა, საკუთარი თეორია შეექმნა და ადამიანები ახალი ცოდნით დაესაჩუქრებინა. ეს ასეც მოხდება. ჯერჯერობით კი პატარა გიორგი ბეჯითაც სწავლობს, შიმშობლებს ეხმარება, უმცროს დაძმას უვლის და თუ კი ამდენ მოვალეობა დავალება შორის დრო რჩება, კითხულობს ძალიან ბევრს, ცნობის წადილს იოკებს და დიდი მომავლისთვის ემზადება. მე ჩემთავს თული ფიზიონომისტად. გიორგი ძოწენიძეს ვინც თუნდაც ერთხელ ნახავს, დარწმუნდება, რომ იგი ერის შეულთაგანია. დიდი ხნის წინაც ვიცნობდი ბატონ გიორგის, ვიცოდი მისი დიდი ჰუმანისტობა და მამულიშვილობის ამბავი. კონსტანტინე გამსახურდია. როდესაც 15 წლის გიორგი ძოწენიძემ თბილისის უნივერსიტეტში შეაბიჯა, პირველ ქართულ ალმა მატერს უკვე შვიდწლიანი ისტორია ჰქონდა. ცოდნას მოწყურებულ ქართველ ყმაწვილებს უკვე აღარ სჭირდებოდათ სასწავლებლად უცხოეთში გამგზავრება. ივანე ჯავახიშვილმა და მისმა თანამოაზრეებმა ქართველ ახალგაზრდობას სამშობლოში მშობლიურ ენაზე განათლების მიღების შესაძლებლობა უსაჩუქრეს. გიორგი ძოწენიძეს თავდაპირველად ქიმიკოსობა უნდოდა, მაგრამ ბედმა ის იქ მიიყვანა, სადაც უნდა მიიყვანა, და ქართული გეოლოგიური სკოლის დამფუძნებლების, ალექსანდრე ჯანელიძისა და ალექსანდრე თვალჭრელიძის მოწაფეთ აქცია. არჩევანი გაკეთდა. ძოწენიძემ იმ პლანეტის შესწავლა გადაწყვიტა, რომელიც უკიდეგანო სამყაროში დღემდე სიცოცხლის ერთადერთ კერად ითვლება. მეცნიერებამ დედამიწის შესახებ 19 საუკუნეში დატოვა ბუნებისმეტყველების წიაღი და ცალკე დისციპლინა ჩამოყალიბდა. სწორედ ამის შემდეგ გამოჩნდნენ ეს უცნაური ადამიანები, გეოლოგები, რომლებიც მშობლიური პლანეტის თითოეულ გოჩს დაჟინებით ჩაყურებდნენ, სწავლობდნენ მის აწმყოსა და წარსულს, ცდილობდნენ დედამიწის ისტორიის რეკონსტრუირებას და ამ ისტორიის აღდგენისას ისეთი დროითი კატეგორიებით
ოპერირებდნენ, რომელიც მოკვდავი ადამიანისთვის მარადისობას უტოლდება. მილიონობით წლის უკან მომხდარი ამბები გეოლოგებს ხან ემპირიული კვლევის გზითა და ხან გონებაჭრეთითი დებულებებით უნდა აეხსნათ. გიორგი ძოტენიძის შრომები ხელს უწყობენ მეცნიერებაში ახალი მეცნიერული მიმართულების დანერგვას. ცოტა ალბათ სოფლიოში მეცნიერი, რომელსაც წილად ხვდა ახალი გზების გაკვალვა. აკადემიკოსი სიდორენკო. გიორგი ძოტენიძე მუშაობა ჯერ კიდევ სტუდენტობისას დაიწყო. თანდაყოლილი უპრეცედენტო შრომის მოყარეობა მასში უმაგალითო ნიჭიერებას, ხოლო მკვლევარი ჟინი ფართო განათლებას შეერწყა და ჯერ კიდევ სულ ახალგაზრდა მეცნიერს დიდი ავტორიტეტი მოუტანა. ის მართლაც ბევრ შრომობდა, დადიოდა ექსპედიციებში, ტყეღრეს სერავდა, ხიფათს თამამად უსწორებდა თვალს, უძლებდა შიმშილს, რადგან იმძიმე 30-იან წლებში გეოლოგის კვლევა ძიება სწორედ ამგვარი სირთულეების გადალახვას მოითხოვდა. ხშირად მაცდური კეთილდღეობა თავისკენ იხმობდა. მართლაც იმ დროს უბრალო ლაბორანტს სულ 45 მანეც უხდიდნენ, ხოლო სკოლის დირექტორს 250 მანეც. მიუხედავად ამისა, ძოწენიძე ცივად იუვარა სკოლის დირექტორობა და თავის მინერალებთან დარჩენა ამჯობინა. მეცნიერება ის სივრცე იყო, რომლის გარეშეც ამ უჩვეულო ადამიანს სიცოცხლე ვერ წარმოედგინა. 1923 წელი გიორგი ძოწენიძე ინიშნება ქუთაისის პედაგოგიური ინსტიტუტის მინერალოგიისა და პეტროგრაფიის კათედრის გამგედ. 1928 წელი გიორგი ძოწენიძე იცავს საკანდიდატო დისერტაციას. 1947 წელი გიორგი ძოწენიძე სადოქტორო დისერტაციას იცავს. 1948 წელი გიორგი ძოწენიძე ინიშნება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორად. როდესაც გიორგი ძოწენიძე თავის და გასაოცრად საბჭოთა სახელისუფლების სტრუქტურების მწვერვალზე მოექცა, ის უკვე დიდი მეცნიერი იყო. უკვე არსებობდა თეორია, რომელიც ამ მაძიებელმა კაცმა შექმნა და რომლის მნიშვნელობას გეოლოგიისთვის ბევრი ოპონენტი დაეთანხმა. ოპონენტები თავდაპირველად მართლაც მრავლად ჰყავდა, რადგან ნებისმიერი ინოვაცია ძველი წარმოდგენების, კლასიკურად მიჩნეული თეორიების უარყოფას მოითხოვს, ამას კი დრო სჭირდება. მაინც რას მიაგნო თავის ძიებებში გეოლოგმა გიორგი ძოწენიძემ? რა იყო ახალი მის მიდგომაში? გეოლოგია ხომ უკვე ტრადიციული მეცნიერება იყო. მის წიაღში უკვე კარგახანი არსებობდა სხვადასხვა დარგი, სხვადასხვა სპეციალიზაცია. ძოწენიძემ ეს ყველაფერი კარგად იცოდა, მაგრამ მისი ცოდნა არასდროს შემოფარგლულა დარგობრივი ჩარჩოებით. ფანტასტიკური მეხსიერება, ფართო ერუდიცია, ბუნებისმეტყველების ფილოსოფიური ასპექტების ფლობა და ექსპერიმენტატორის გამოცდილება მას საშუალებას აძლევდა სხვადასხვა დარგის, მიდგომის, კონცეფციის ზღვარზე ორიგინალური დამოუკიდებელი სწავლება შეექმნა. შექმნა ახალი გეოლოგიური მოდელი დანალექი ქანებისა და სასარგებლო წიაღისეულის წარმოშობის მისეული ვერსია, რომელიც შემდეგ აბსოლუტურად და უეჭველად დადასტურდა. გიორგი ძოწენიძემ პირველმა განაზოგადა ყველა საბჭოთა და უცხოელ მეცნიერთა მონაცემები და შეიმუშავა ახალი თეორია, რომელიც აყენებს მის მონოგრაფიას გეოლოგიური ლიტერატურის უმნიშვნელოვანეს გამოკვლევათა შორის. აკადემიკოსი ტროფიმუკი. ვულკანიზმის როლს გეოლოგიურ პროცესებში გიორგი ძოწენიძემდეს სწავლობდნენ, მაგრამ ეს კვლევები ძოწენიძის შრომებში ახალ საფეხურზე ავიდა. წყობრი თეორიის სახე შეიძინა და მთელ მსოფლიოს ამცნო, რომ ვულკანიზმი ძალიან დიდ როლს ასრულებს მადან წარმოშობისა და ნალექ დაგროვების პროცესებში. გიორგი ძოწენიძის კვლევებმა მისმა თეორიამ ბევრი ძველი წარმოდგენა უარყო, ბევრი დაადასტურა და უამრავი ახალი შეზძინა მეცნიერებას, რომელსაც გეოლოგია ეწოდება. გარდა ზოგადი შემეცნებითი ღირებულებისა, ამ თეორიას პრაქტიკული ხელშესახები გამოყენებითი მნიშვნელობაც ჰქონდა. მისი გათვალისწინებით, მასზე დაყრდნობით, გეოლოგებს სასარგებლო წიაღისეულის განლაგების პროგნოზირება გაუადვილდათ და მათი ძიებები უფრო მიზანმიმართული, უფრო გეგმაზომიერი გახდა. თვითონ გიორგი ძოწენიძემ სწორედ საკუთარი თეორიის მოშველიებით არაერთი საბადო აღმოაჩინა. ჩემთვის დიდი პატივია მივესალმო მსოფლიოს ერთი პატარა ქვეყნის დიდ წარმომადგენელს, ბატონ გიორგი ძოწენიძეს. დიახ, კანადის მიწაზე დღეს ფეხი დადგა თანამედროვეობის დიდმა მეცნიერმა, ჩვენი პლანეტის გეოლოგიური წარსულის დიდმა მკვლევარმა, თვალსაჩინო პოლიტიკურმა მოღვაწემ და პიროვნებამ გიორგი ძოწენიძემ, პროფესორი ფოლინსპი, 24 მსოფლიო გეოლოგიური კონგრესის პრეზიდენტი. დიახ, ძოწენიძე წარმატებული მეცნიერი იყო, ახალი თეორიის, ახალი ქართული სამეცნიერო სკოლის, პალეოვულკანოლოგიის ფუძემდებელი, ბრწყინვალე პედაგოგი, მეცნიერების ორგანიზატორი. მისი საქმიანობა მართლაც არსებობის დაძაბულ რეჟიმს ითხოვდა, მაგრამ ეს დაძაბულობა მხოლოდ სამეცნიერო სივრცეს ხმარდებოდა, მანამდე სანამ ირაციონალური რიტუალური თამაშებით გართულმა საბჭოთა სისტემამ, რატომაც ახალგაზრდა მეცნიერი სათავისოდ არ მოინდომა და მას საქართველოს უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმის თავმჯდომარეობა არ დაავალა. ამბობენ, ძოწენიძე ამ შეთავაზებ
გამოცემამ ძალიან გააოცა. უარის თქმაც სცადა, მაგრამ დაჟინებული წინააღმდეგობა შესაძლოა სახიფათო გამხდარიყო და ისიც დათანხმდა ამ მაღალ, მაგრამ რამდენადმე ფორმალურ სტატუსს. იმ დროისათვის უმაღლესი საბჭო საბჭოთა სახელისუფლებო ინფრასტრუქტურაში მართლაც უცნაურ წარმონაქმნად გადაქცეულიყო, რომლის ხელმძღვანელს უცხოური დელეგაციების მიღებისას და სხვადასხვა საბჭოური საზეიმო რიტუალების აღსრულებისას წარმომადგენლობითი ფუნქცია უნდა შეესრულებინა. და მიუხედავად იმისა, რომ მეცნიერება გიორგი ძოწენიძის ერთადერთ საქმე დარჩა, მაინც მასა და მის მოწოდებას გეოლოგიას შორის ეს უცნაური მოვალეობა ჩადგა. 1967 წელი გიორგი ძოწენიძეს ირჩევენ ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული გეოგრაფიული საზოგადოების წევრად. 1969 წელი გიორგი ძოწენიძე არჩეულია საერთაშორისო სედიმენტოლოგიური ასოციაციის წევრად. 1972 წელი გიორგი ძოწენიძეს სმირნოვთან და კოტლერთან ერთად ენიჭება ლეინური პრემია კვლევისათვის ვულკანიზმისა და მადანწარმოშობის სფეროში. 1973 წელი გიორგი ძოწენიძეს ირჩევენ საბჭოთა კავშირის ეროვნული გეოლოგიური კომიტეტის თავმჯდომარედ და ლონდონის გეოლოგიური საზოგადოების საპატიო წევრად. გიორგი ძოწენიძეს მართლაც ერთი შეხედვით ყველაფერი მიეცა: ნიჭი, შრომის მოყვარეობა, საყვარელი საქმე, ბედნიერი მოსიყვარულე ოჯახი, წარმატებები, აღიარება. ერთი ადამიანისთვის ამდენი განგებას იშვიათად გაუმეტებია. დიახ, მას ბევრი მიეცა იმისთვის, რომ თავადაც ბევრი გაეცა. გაეცა ცოდნა, სითბო, სიყვარული, თავდადება, ერთგულება. ასეთი მასშტაბის ადამიანზე ფიქრისას უხერხულიც კი ამის თავმდაბლობასა და სისადავეზე საუბარი. უხერხულია, რადგან მასშტაბი თავისთავად გულისხმობს ყველა ამ თვისებას. შეუძლებელია დიდი ადამიანი პატარავნებებს აყვეს და ამ პარტავნების სისუსტეს დამორჩილდეს. ადამიანის კულტურის ერთ-ერთი ნაწილი გამოხატულება მისი უნარი ურთიერთობის დამყარებისა. რაც უფრო კულტურული ადამიანი, რაც უფრო მაღალი თანამდებობა ან გამორჩეული მდგომარეობა აქვს საზოგადოებაში, მით უფრო მოგრძალებული და თავაზიანია, მით უფრო ყურადღებიანი ის სხვის მიმართ. გიორგი ძოწენიძე. გიორგი ძოწენიძე გეოლოგიის ინსტიტუტში გარდაიცვალა. სულ ცოტა ხნით ადრე ის თავისი ოფიციალური წარმომადგენლობითი სტატუსისგან გათავისუფლდა და ისევ მთლიანად მშობლიურ სივრცეს, მეცნიერებას დაუბრუნდა. უამრავი გეგმა ჰქონდა, მაგრამ რატომაც იღბალმა, რომელიც აქამდე თითქოს მუდმივად წყალობდა, უცბად უღალატა. ის ვეღარაფერმა ვეღარ დაიცვა, ვერც ახლობლების სიყვარულმა, ვერც მოსწავლეების მონატრებამ, ვერც კოლეგების მეგობრობამ და ვერც დაუმთავრებელი საქმეების მაგიამ. მოხდა ისე, რომ მას, ვინც მთელი სიცოცხლე გეოლოგიური ეპოქების დროითი კატეგორიებით ოპერირებდა, განგებამ ამ ქვეყნიური არსებობა სულ რაღაც 66 წლით განუსაზღვრა. გიორგი ძოწენიძის შრომების გამოჩენა ზავისებურ ამოფრქვევას გავდა და რადიკალური შემოვრუნება გამოიწვია. ბოლო ათწლეულების გამოკვლევებმა დაადასტურა გიორგი ძოწენიძის იდეების ჭეშმარიტება. აკადემიკოსი იანშინი. გადაცემის გენერალური სპონსორია ფიჭური კავშირგაბმულობის კომპანია მაგთი GSM.